159 და 158 საჯარო სკოლებში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გენერალური ინსპექცია იმყოფება ამის შესახებ 159 საჯარო სკოლის სასწავლო ნაწილის გამგე მაესტროსთან სატელეფონო საუბარში აცხადებს. მისი თქმით 159 სკოლაში ინსპექცია ამ წუთებშიც მუშაობს და მას აქვს ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ ამავე უწყების თანამშრომლები 158 სკოლაშიც იმყოფებიან. თბილისის სკოლებში სამინისტროს გენერალური ინსპექციის შესვლას ადასტურებს განათლებისა და მეცნიერების მინისტრიც. გავრცელებული ინფორმაციით, თბილისის 8 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა საატესტატო გამოცდების მოხსნის მოთხოვნით 9 ნოემბერს საპროტესტო აქცია გამართეს. მეორე დღეს კი დიმიტრი შაშკინმა განაცხადა, რომ ამ სკოლების დირექტორებმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადებები დაწერეს. 159 სკოლის დირექტორი მაია გიორგაძე ერთ-ერთი იყო, რომელმაც განცხადება არ დაწერა. 158 სკოლას კი მისი მეუღლე ხელმძღვანელობს. დღეს მეორე გაკვეთილის დაწყებამდე ქალბატონი მაია გახდა შეუძლოდ, რის გამოც დაგჭირდა სასწრაფო დახმარების გამოსახება და შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ქალბატონი მაია წაიყვანეს სამკურნალოდ. შემდეგ უკვე დაახლოებით საათ ნახევარში 152 და 154 საჯარო სკოლაში შედის გენინსპექცია. შემოწმება ჯერ კიდევ მიმდინარეობს. განათლების და მეცნიერების მინისტრს აქვს უფლება, რომ იმ დარღვევების ფაქტებზე მოახდინოს რეაგირება, რომელიც ფიქსირდება და გენერალური ინსპექცია მოქმედებს კანონმდებლობასთან შესაბამებაში და ამოწმებს იმ ეკონომიკურ გადაცემებს და დარღვევებს, რომელიც არსებობს სხვადასხვა სკოლებში. ეს არის რუტინული პროცესი, რომელიც გაგრძელდება. 159 საჯარო სკოლის დირექტორს დღეს სასწრაფო დახმარება დასჭირდა. როგორც პედაგოგები ყვებიან, მაია გიორგაძემ თავი მას შემდეგ იგრძნო შეუძლოდ, რაც სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ ტელეფონით აცნობის. სკოლის სასწავლო ნაწილის გამგეყვება, რომ მას სკოლის მანდატურმა უთხრა, რომ დირექტორის შემცვლელი უნდა დაესახელებინა, რადგან გიორგაძე უკვე გათავისუფლებული იყო. ამ დრომდე კი მაია გიორგაძე ამბობდა, რომ შესაძლო გათავისუფლების შესახებ მხოლოდ საინფორმაციო საშუალებებიდან ფლობდა ინფორმაციას და თანამდებობის დატოვებას არ აპირებდა. უკვე ყოფილი დირექტორი აცხადებდა, რომ მისი მოსწავლეები 9 ნოემბრის აქციებში არ მონაწილეობდნენ. მიაჩნდა, რომ მოსწავლეთა აქციების გამო დირექტორებმა პასუხი არ უნდა აქონ. დღეს ისე ცუდად გახდა სასწრაფოთი სიკვდილს გამოვსწაცეთ ხელიდან რა ფაქტიურად ისე ძალიან ცუდად გახდა იმ ზარების შემდეგ რაც არის დაირეკა ესე რომ მაგ არ არის უკვე დირექტორი დატოვოს და დირექტორი ჩვენ გამოვგზავნით. აი ეს ინფორმაცია რო გაიგო გახდა ძალიან ცუდად. მე პირადად ინფორმაცია შევიტყვე ჩვენი სკოლის მანდატორისგან ქალბატონი მარიკასგან 4 შაბათს დღის ბოლოს, როდესაც მთხოვა დამესახელებინა ქალბატონი მაიას შემცვლელი, რადგანაც ქალბატონი მაია უკვე მოხსნილი ყოფილა თანამდებობიდან. მე მან ასეთი ინფორმაცია მომაწოდა.